საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება მესამე სექტორში და პოლიტიკურ წრეებში მწვავე კრიტიკის საგანი ხდება. სასამართლოს პირველ ინსტანციას პოლიტიკურად მოტივირებული დადგენილების მიღებაში და პრეზიდენტის უფლებამოსილების უკანონოდ შეზღუდვაში ადანაშაულებენ. ასე იკითხება მათი მხრიდან იუსტიციის საბჭოს წევრობის ყოფილი კანდიდატის სარჩელის დაკმაყოფილება, რის შედეგადაც პრეზიდენტის მიერ შერჩეული კანდიდატის დანიშნვის პროცესი შეჩერდა და სამართალ წარმოების დასრულებამდე სალომე ზურაბიშვილს ახალი კონკურსის ჩატარება აეკრძალა. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრის ასარჩევად კონკურსი ცოტა ხნის წინ ჩატარდა. პრეზიდენტთან არსებულმა საკონკურსო კომისიამ სახელმწიფოს მეთაურს ხუთი კანდიდატიდან კახაწი ქარიშვილის და გიორგი ბურჯანაძის კანდიდატურები წარუდგინა, მათგან პრეზიდენტმა წიქარიშვილის კანდიდატურა შეარჩია. თუმცა დამარცხებული ერთ-ერთი კანდიდატი მანუჩარ კაკოჩაშვილი თავს დაჩაგრულად მიიჩნევს და სამართლებრივ ბრძოლას იწყებს. მოსარჩელე კონკურს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ კლანური პრინციპებით ჩატარებულად აცხადებს და შვიდი წევრისგან შემდგარ კომისიას მიკერძოებაში ადანაშაულებს. პრეზიდენტთან არსებულმა საკონკურსო კომისიამ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატის შერჩევის პროცესში მიუკერძოებლობისა და ობიექტურობის მინიმალური სტანდარტიც ვერ დაიცვა. გიორგი ბურჯანაძისა და კახა ციქარიშვილთან მიმართებაში კი ადგილი ჰქონდა ინტერესთა კონფლიქტს. სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ სარჩელის ავტორი და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის ყოფილი კანდიდატი მანუჩარ კაკოჩაშვილი საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ სოციალურ ქსელში პირველ ვრცელ განმარტებას აკეთებს. თუმცა პირველი არხის არაერთი მცდელობის მიუხედავად ის სატელეფონო ზარებს და შეტყობინებებს არ პასუხობს. გამოქვეყნებული სტატუსის მიხედვით შვიდკაციანმა კომისიამ, რომლის მთავარი კრიტერიუმი მისი თქმით კანდიდატის მხრიდან სასამართლოს ლანძღვა და მუქარა იყო, კონკურსი კლანური პრინციპით ფორმალურად ჩაატარა, რომლის შედეგებიც პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა 15 ივლისის უკანონო განკარგულებით დააკანონა. კაკოჩაშვილის განმარტებით მის წინააღმდეგ აგორებულ შავ პიარს რეალობასთან კავშირი არ აქვს და სასამართლოში დაამტკიცებს, რომ მიკერძოებული არასამთავრობო ორგანიზაციების და პრეზიდენტის მიერ დაიჩაგრა. საკონკურსო კომისია, რომელიც შედგებოდა 7 წევრისაგან, სრულად დაკომპლექტებული იყო ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში მყოფი თანამოაზრე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისაგან, რომლებმაც ფავორიტი კანდიდატები გამოავლინეს საკუთარი რიგებიდან, ისე რომ ფორმალურადაც არ დაიცვეს მიუკერძოებლობისა და ობიექტურობის მინიმალური სტანდარტიც კი. გიორგი ბურჯანაძის და კახა წიქარიშვილის წლების მანძილზე არასამთავრობო სექტორში მოღვაწეობდნენ და უშუალო შეხება და ახლო მეგობრული ურთიერთობა და, რაც მთავარია, ერთიანი ჯგუფური პლატფორმა გააჩნიათ საკონკურსო კომისიის სწორედ იმ წევრებთან, რომლებმაც მოახდინეს მათი ნომინირება და კონკურსის შედეგად ეგრეთ წოდებულ გამარჯვებულად წარდგენა პრეზიდენტისათვის. ჩემი უფლებების დასაცავად მივმართე სასამართლოს და სასარჩელო მოთხოვნებთან ერთად მოვითხოვე უზრუნველყოფის ღონისძიების სახით, როგორც საქართველოს პრეზიდენტის განკარგულების მოქმედების შეჩერება, ისე საქართველოს პრეზიდენტისთვის ახალი კონკურსის ჩატარებისა და სხვა საბჭოს წევრის დანიშნვის აკრძალვა. რადგან იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტი დანიშნავს სხვა საბჭოს წევრს, სასამართლოს მიერ ჩემი სარჩელის დაკმაყოფილების შემთხვევაში გადაწყვეტილება ვერ აღსრულდება. მანუჩარ კაკოჩაშვილის და პრეზიდენტის სამართლებრივ დავაში ჩართვას გეგმავს კახა ციქარიშვილი, რომელიც სალომე ზურაბიშვილის 15 ივლისის განკარგულებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრად პრეზიდენტის კვოტით დაინიშნა, თუმცა საქალაქო სასამართლოს მიერ კაკოჩაშვილის სარჩელის წარმოებაში მიღების გამო სტატუსი უკვე შეჩერებული აქვს. კახა ციქარიშვილის სასამართლოს გადაწყვეტილებას მისი მხრიდან სასამართლოს მწვავე კრიტიკა გაზე სისტემის პასუხად მიიჩნევს. ეს გადაწყვეტილება ოფიციალურად მე არ მაქვს ჩაბარებული. დღეს მოვედი და დავწერე განცხადება, რომ ჩავიბარო ეს გადაწყვეტილება. შემდგომ ჩავერთო საქმეში, გავეცნო საქმის მასალებს, მივიღო მონაწილეობა და გავასაჩირო ყველა სათანადო აქტები. თეორიულად მოსამართლეს აქვს 5 თვე გადაწყვეტილების მისაღებად, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ პრაქტიკაში საქმეები გაცილებით უფრო დიდი ვადით ჭიანურდება. საკონკურსო კომისიის მუშაობით და შედეგებით უკმაყოფილო მანუჩარ კაკოჩაშვილის სარჩელის წარმოებაში მიღების შემდეგ საქალაქო სასამართლომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრად კახა ციქარიშვილის დანიშნვის შესახებ პრეზიდენტის განკარგულება შეაჩერა. ამასთან საქმეზე სამართალწარმოების დასრულებამდე სალომე ზურაბიშვილს ახალი კონკურსის ჩატარება და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სხვა ახალი წევრის დანიშნა აეკრძალა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას
საკრიტიკებენ და საშიში პრეცედენტს უწოდებენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ევროპის კანდიდატის შესარჩევი კომისიის წევრები, რომელთაც უფლებამოსილება უკვე ამოეწურათ. ორბელიანების სასახლეში გამართულ ბრიფინგზე კომისიის ყოფილმა წევრებმა განაცხადეს, რომ სასამართლო დამოუკიდებელი საკონსტიტუციო ორგანოს პრეზიდენტის ექსკლუზიურ უფლებამოსილებაში უხეშად ჩაერია და საქალაქო სასამართლოს სარჩელის წარმოებაში მიღების საფუძველი არ ქონდა. საკონკურსო კომისიის პათოს სრულად იზიარებს ოპოზიცია. მართველი გუნდის ოპონენტების შეფასებით, საქალაქო სასამართლოს გუშინდელი გადაწყვეტილება სასამართლო სისტემაში ეგრეთ წოდებული კლანის არსებობას კიდევ ერთხელ ადასტურებს. ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია და ამას ზემოდან უმატებს ქართული ოცნება კონსტიტუციის უგულებელყოფას, პრეზიდენტის უფლებამოსილებებში პირდაპირ და უხეშჩარევას, კლანური მართსაჯულების ნათელ, ასე ვთქვათ, გამოვლინებას და სამწუხაროდ კიდევ ერთ მძიმე დარტყმას საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესთან მიმართებაში. გუშინ მიღებული გადაწყვეტილებით სასამართლომ ჩაიდინა სამართლებრივი აბსურდი, გააუქმა საქართველოს პრეზიდენტის კონსტიტუციით გარანტირებული დისკრეციული უფლებამოსილება, ვერ იპოვით ამ ქვეყანაში ერთ კვალიფიციური იურისტს მაინც, ვინც იტყვის, რომ ეს უფლებამოსილება სასამართლოს ჰქონდა. სასამართლომ გუშინ გააუქმა ამ ქვეყნის კონსტიტუცია და რატომ აკეთებს ამას? იმიტომ, რომ კლანი იყოს კომფორტში. ეს არის ნათელი მაგალითი, როდესაც ეს გავლენის ჯგუფი, ეგრეთ წოდებული კლანის სახელით ცნობილი, როდესაც სასამართლო სისტემა, მანკიერი და მახინჯი სისტემა თავის თავს იცავს, ანუ სასამართლო იცავს სასამართლოს. ეს არის ჩაკეტილი წრე, რასაც ახლა ჩვენ ვუყურებთ. სასამართლო დამოუკიდებელია და ხელისუფლება მართლმსაჯულების პროცესში არ ერება. ასე პასუხობს მართველი გუნდი ოპონენტების კრიტიკას და ოპოზიციას ცხრაწლიანი მართლობის პერიოდში სასამართლოში არსებულ მდგომარეობაზე მძიმე წარსულს ახსენებს. ქართული ოცნება კრიტიკულ შეფასებებამდე ყველა მხარეს საქალაქო სასამართლოს გუშინდელი გადაწყვეტილების მოტივის გაცნობას ურჩევს. როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, სალომე სურაბიშვილს შეეძლო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრი კონკურსის გარეშე შეერჩია და საქმე სასამართლომდე არ მიიყვანა. თუმცა მათი თქმით, პრეზიდენტმა მისი ექსკლუზიური უფლებამოსილება არ გამოიყენა და არამოსამართლე წევრის დასანიშნად კონკურსის გზა აირჩია, რის გამოც სურაბიშვილი და საკონკურსო კომისია ვალდებული იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატის შერჩევის დროს საკონკურსო პირობები დაეცვა. სასამართლო დამოუკიდებელი ინსტანცია, დამოუკიდებელი შტოა ხელისუფლების და თვითონ იღებს გადაწყვეტილებას იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დასანიშ პირებთან დაკავშირებით. პრეზიდენტის უფლება არის პრეზიდენტის უფლება, სასამართლო წყდეს დამოუკიდებლად მასთან დაკავშირებულ საკითხებს. თქვენ კიდეც სიტუაცია, როდესაც პირდაპირ ნათლად ხდებოდა აღმასრულებელი ხელისუფლებიდან ჩარევები სასამართლო ხელისუფლებაში. ასეთ რაღაცას თქვენ ვერც ნახავთ და ვერც მოისმენთ. ესენი ამბობენ, რომ რაღაც კანია, იჩაგრება ციქარიშვილი, სხვა ამბობს, ჩვენ ვამბობთ, რომ არა, ეს შეუძლებელია, სხვა სისტემაა და სასამართლო დამოუკიდებელია, თავისუფალია და ობიექტურია. რომელიღაც ახოთყუილია, ან ჩვენი რატომი, ან მათი, ხო? ამიტომ ეხა ნახოთ, ერთი გადაწყვეტილება შეაწერია, როგორ წერია პრეზიდენტ შეეძლო დაინიშნა კონკურსის გარეშე. არ დანიშნა, დისკრეცია არ გამოიყენა, კონკურსი ჩაატარა და დაარღვია იქ, როცა შეიძლება მარტივად დაურღვევლად გაეტანა. ანუ შეიძლება წინასწარ დადგმული სცენარი იყოს, რომ ვარღვევ, მე სასამართლო იტყვის ამაზე, რომ დაირღვა და მე ვიყვირებ, რომ არ იქა წამართეს უფლება. სალომე ზურაბიშვილმა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში პრეზიდენტის კვოტით არამოსამართლე წევრის შესარჩევად კონკურსი ივნისში გამოაცხადა და არასამთავრობო სექტორისგან დაკომპლექტებული შვიდკაციანი კომისია შექმნა. საკონკურსო კომისია 11 ივლისს 5 აპლიკანტს, გიორგი ბურჯანაძეს, დიმიტრი გაბონიას, მანუ ჩარკაკოჩაშვილს, კახა ციქარიშვილს და თამარ ალფაიძეს გაესაუბრა და 13 ივლისს პრეზიდენტთან დადებითი რეკომენდაცია ორ კანდიდატს, გიორგი ბურჯანაძეს და კახა ციქარიშვილს გაუწია.
პრეზიდენტ მარჩევანი კახაციკარიშვილზე შეაჩერა და 15 ივლისს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრად კახაციკარიშვილის დანიშნვის განკარგულება გამოსცა. თუმცა კონკურსში მონაწილე მანუჩარ კაკოჩაშვილის არჩევის საფუძველზე ზურაბიშვილის განკარგულება შეჩერდა. პრეზიდენტის მიერ დანიშნულ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრს თამარ ბამიჩავას კი უფლებამოსილება გუშინა მოეწურა.